არ ვეუბნები, ქეთისაც კი არ ვეუბნები, იმიტომ რომ მე ჯეოსემმა პრივემმა და მაგთი ვიცით მხოლოდ და ნელ-ნელა დავიწყოთ. მაშ ასე მუსიკალური ფონის თანხლებით სცენაზე წავიდეთ. კარგი. მუსიკა, ხო. დავიწყოთ ყველაზე ასეთი უბრალო, ეს აღარ გვინდა, შეგიძლია აღარ გამოვიყენოთ. გათვლით. მაშ ასე სცენაზე მინდა მოვიწვიო ნინი გრძელიძე, თუ ნინი სცენაზე. საჩუქრები ნინის, რომელსაც ერთო ნომინაცია ჟიურის სიმპათია, თავს ლამაღალი დაუნალებელი ტაშის თანხლებით. კომპანია ტბილი ქვეყნისგან შენა ეს ტბილი ტორტი, კომპანია ფოშისგან ძალიან ბევრი ქალური გამოსადეგი საშუალებები, რომელსაც ჩვენ ეხლა ვიტყვით, რაც არის. მიეხმარეთ ამ ადამიანს, ვინმე არ შეიძლება? ა? ხო, მიეხმარეთ, აი დედიკო მოიხმარეთ, არ მეთქი. ხო. ბებო. აჰა, ძალიან კარგი. ესეც შენ. ესეც შენ და ძალიან დიდი მადლობა შენ, დაიკავე შენი ადგილი. ჟიურს მადლი. ძალიან დიდი მადლობა შენ. ნინი გრძელიძე, ჩვენი ქუთაისელი სტუმარი. სცენაზე მინდა მოვიწვიო ლიკი მიკირტიჩიანი, ვიცე-კვლევა დამპყრობლის ტიტულის მფლობელი. საჩუქრები. აი შენ და კომპანია ფროშისგან ძალიან მშვენიერი საჩუქრები და გამოსადეგი, ლეისის ჩიფსები და ჩუპაჩუპსისგან რა თქმა უნდა, მე მგონი ეს იმდენია რომ ვერ გაზიდავ, ხო? ძალიან დიდი მადლობა. ხო, შენც დაიკავე შენი ადგილი და დაელოდო გამოცხადებას. ეჭვიც არ მებარებოდა. ქეთი როსტომაშვილი სცენაზე. საუკეთესო ხიმიის სკოლების წინე, ხო სცენაზე. ვერ დაიჭერე? რამენაირად დაიჭერე. ქეთი როსტომაშვილი დამეთანხმებით. აი ცოტა მძიმეა, მაგრამ რაღაცნაირად მიიტანე. ტაშის თანხლებით გეხოთ თხოვთ, გავაცილოთ ეს ადამიანები. შემდეგი სოფო აბულაძე სცენაზე. ყველაზე გრაციოლი მის გრაცია, ხო სცენაზე სოფო. ძალიან ტბილი ქვეყნისგან ძალიან ტბილი ტორტი, ფროშისგან საუკეთესო საშუალებები მისთვის, რაც ყველა ქალს სჭირდება სახლში, ამას ჩვენ ვიტყვით რა ჭირდებათ. ლეისის ჩიფსები და რა თქმა უნდა ჩუპაჩუპსის მთლიანი კოლოფი. კამფეტები რო ქვია. აი ეს. სოფო აბულაძე გავაცილოთ აპლოდისმენტებით და შემდეგი მონაწილე ნინი ბზოსტაია.